დიდი ხნის განმავლობაში იყო მსტარი წარმოდგენა იმის შესახებ, რომ ტერორისტები ესენი არიან, რაღაც გამოქვაბულში გამოწყვეული ადამიანები, რომლებიც ათასი ერთხელ გამოვლენ თავს აიფეთქებენ და ნუ მერე რა. რეალურად გამოიკვეთა ბოლო პერიოდში, რომ აქტიურად ითვისებენ, რომ გავანებოთ თავის სპეცსამსახურებს, ჰაკერებს, კრიმინალებს, უშუალო ტერორისტული ორგანიზაციები აქტიურად ეწევიან ტექნოლოგიების განვითარებას. იგივე ISIS-ის ფაქტორი ალბათ უკვე ყველა მიცით, ხო? ISIS-მდე კიდე ძალიან ბევრი ფაქტორი იყო. ირა, ETA, ჰამასი, ჰეზბოლა, თამილი ვებხობი, ბასკები, ყველანი ესენი რეალურად გამოჩნდა кейსები, როდესაც საკმაოდ განვითარებული, ასე ვთქვათ, ორგანიზაციები აღმოჩნდნენ. მათ გააჩნიათ იგივე ორგანიზაციული სტრუქტურა, როგორც გააჩნია იგივე ბანკს. რომელიღაც საჯარო სამსახურს, მათაც ჭირდებათ კადრების სამსახური, მათაც ჭირდებათ ფინანსების სამსახური, მათაც ჭირდებათ ლოჯისტიკა, ინვენტარი და ასე შემდეგ, ხო? მათაც აქვთ ხოლმე ჰედჰანტინგის პროცესი, გადაბირების პროცესი, ტალანტების შერჩევა, კომუნიკაციის პრობლემა და ისინიც ქმნიან ახალ ტექნოლოგიებს. ეს ერთ-ერთი მწვავე პრობლემა, რომელიც უცებ ჩავივლი და შემდეგ დაუბრუნდები კორპორაციულ სექტორს. ნუ ტერორიზმის დეფინიცია ძალიან აკადემიურად თუ არ ჩაიაროს ამ დღემ, მარტო როგორც ეს არის იგივე ექსტრემიზმის რადიკალური უკიდურესი ფორმა, რომელიც მოტივირებულია სოციალური, პოლიტიკური, რელიგიური ან სხვა მოტივებით და ატარებს ექსტრემალურ ხასიათს. მათი სამიზნეები კიბერტერორიზმის სექტორში ის განსხვავებაა, რომ უბრალოდ ამ ყველაფერს ემატება კიბერ ელემენტები. სამიზნეები, მოტივები, მოთამაშეები ძირითადად იგივე რჩებიან და ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ეს გახლავთ კრიტიკული ინფრასტრუქტურა. რამდენმე იცით რა არის კრიტიკული ინფრასტრუქტურა? კაფიოთ გააზრებული ამდეს გახლავთ. ეს ერთ-ერთი პრობლემაა ჩვენი, ეს თქვენი ბრალი არ არის, იმიტომ რომ საქართველოში სულ რაღაც 2-3 წლის წინ მოხდა ამის ლეგალური ფაზის შექმნა, რომ განსაზღვრულიყო რა არის კრიტიკული ინფრასტრუქტურა. ეს არის სამთავრობო ოპერაციები, ეს არის ენერგეტიკა, ბანკები, ფინანსები, ტრანსპორტი, ტელეკომუნიკაცია, ჯანდაცვა, სამოქალაქო უსაფრთხოება. ეს არის ყველა ის ელემენტი, რომელზე წარმატებულ შეტევასაც მნიშვნელობა არ აქვს. სპეცსამსახური იქნება, სამხედრო ოპერაცია იქნება, თუ ტერორისტები იქნებიან, თუ კრიმინალური ინტერესები იქნება, სხვა. ნებისმიერ ამ ელემენტზე წარმატებულ შეტევას შეუძლია ქვეყანა გათიშოს. მეთანხმებით თუ მეთანხმებით? მეთანხმებით. მაგალითად, ალბათ ენერგეტიკა. ეს ყველაფერი ისევ და ისევ არ მინდა, რომ დარჩეს რაღაც შორს თემად, რომელიც არის ძალიან მოკლებული ჩვენს რეალობას. კაფეო მაგალითად, ენერგეტიკული სექტორი ავიღოთ, ხო? თქვენ ყველას გაქვთ ბექგრაუნდი, იცით რომ ენერგეტიკაში, ისევე როგორც ნებისმიერ ორგანიზაციაში, ამ ყველაფერს, ამ დევაისებს ჭირდება მართვა. ეს ყველაფერი არ ხდება ხელით და ეს არ ხდება ამ ხელა ქალაქების მომარაგება, იმით რომ ვიღაცა დგას და ნახშირს ყრის ნიჩბით, ხო? არის სისტემები, მაგალითად SCADA. ყველას ხსენიათ რა არის SCADA. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ენერგოობიექტია, ხო? დიდარი ვართ ამ ხრივ ჩვენი რესურსებით. რაგესონ მკითხავს, რამდენი ენერგოობიექტი იცით საქართველოში, რომელშიც აი ეს სისტემა, მართვის სისტემები, მნიშვნელობა არ აქვს, კადა იქნება, რომელი იქნება, ეს მართვის სისტემა ინსტალირებულია, ანუ დაყენებულია, გამართულია ქართული ორგანიზაციის მიერ, ქართული კომპანიის მიერ, ან ქართული ექსპერტების მიერ, მნიშვნელობა არ აქვს. ნუ ეს ახლა შეიძლება დაიწყო, მაგრამ რეალურად ერთი დასრულებული ობიექტი, რომელიც ქართველებმა გააკეთეს. თქვენერმა და შემდერმა ადამიანებს გარკვეული არიან ამ სფეროში. ეს არის ძალიან მწვავე რეალობა. და რატო? ყველა ეს ობიექტი გამართული არის როგორც წესი უცხო კომპანიების მიერ, ტექნოლოგიურად. ჩვენ თუ ამბობთ, რომ კრიტიკული ინფრასტრუქტურა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მასზე შეტევა შეიძლება ჩვენ დაგვაზარალოს, განსაკუთრებით ომიანობის პერიოდში, რაც არ არის საფრთხეს მოკლებული, ენერგო სექტორში ძირითადად SNG-ის სივრციდან სხვადასხვა სატელიტი კომპანიების მხრიდან ხდებოდა ძირითადად რუსული კომპანიები გახდათ, რომლებიც მართავენ, აყენებენ, აინსტალირებენ, იმიტომ რომ ეს პრაქტიკული გამოცდილება, ცოდნა და ექსპერტიზა არ გვაქვს ქვეყანაში, სამწუხაროდ არ იყო აქტუალური ეს თემა და ყველა ეს სისტემა გამართულია უცხოური კომპანიების მიერ. მნიშვნელობა არ აქვს ვისკენ, ეს არის დეკლარირებული მტერი ფარული მოწინააღმდეგე, მნიშვნელობა არ აქვს ამ ყველაფერს. ეხლა ნახეთ რეალობა კიბერტერორიზმში და ზოგადად უსაფრთხოებაში. ასე ვქვია national security. იგი ამერიკაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის power grid-ები, ანუ ენერგო ინფრასტრუქტურის დაცვა. და ეს არ არის რაღაც მარტივი თემა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ეს შეიძლება გასაკვირველია ელექტროენერგიის გარეშე და თუ ქალაქი თუ წარმატებით შეუტევა power grid-ს, მეორე მხრივ ისიც შეიძლება გააკეთო, რომ გარკვეული ინფრასტრუქტურაზე მოახდინო მოდულაციები, манипуляციები, ისე რომ გამოიყარო მწყობრიდან გარკვეული დივაისები და ეს შეიძლება იყოს генშტაბი მაგალითად სამხედრო ოპერაციის დროს. ეს არ არის რაღაც ის რომ ვიღაცამ ჰოსპიტალი გათიშა მხოლოდ და მხოლოდ და სამოქალაქო უსაფრთხოების პრობლემებია. მე გასაუბრებთ ისეთ ელემენტებზე, რომლებზე შეტევის შემთხვევაშიც რეალურად ჩვენი მოწინააღმდეგე ათმაგად მოიპოვებს მიზერულ დროში
უპირატესობას, სამხედრო უპირატესობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ერთ-ერთი მთავარი საფრთხე მაგხრივ არის ეძახიან logic bombs, ანუ device-ი პროგრამული აპარატური მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც იმპლემენტირებული არის სისტემაში, ანუ რაც მართავს ამ თუ ენერგო ობიექტს და შეიძლება დისტანციურად ან ავტომატურად მართვით ან წინასწარი გაწერილი რაღაც სცენარით მისი ამოქმედება და მიიღება იმ შედეგის, რატო გარკვეულ პერიოდში, გარკვეული ტერიტორია ენერგიის გარეშე. ეს შეიძლება ისე წავედ არჟღეს, მაგრამ უფრო ცუდი და უფრო რთული სცენარებიც არის, როცა შეიძლება უბრალოდ გაანადგურო რაღაც ინფრასტრუქტურა, ჭარბი დეტონაციები და ასე შემდეგ. იგივეა ყველა სექტორში. ერთ-ერთი მახასიათებელი, რაც გააჩნია პირველ რიგში წარმატებულ კიბერ ტერორისტულ შეტევას, ეს არის ეროვნული უსაფრთხოების შესუსტება, ეს არის ხალხის პანიკა, შიში დესტაბილიზაცია, ეკონომიკური ვარდნა, ასიმეტრიული ომი და რეალურად ფიზიკური ზიანი. ანუ ისე თქვა სურს, რომ საფრთხეებს, რომლებიც ერთი შეხედვით იქნება ვირტუალურ სივრციდან და იქიდან მოდის, რეალურ პრობლემას ქმნიან ეს საფრთხეები რეალურ სივრცეში და ეს აღარ არის უბრალოდ რაღაც კიბერ სივრცე და გამიჯნული თემატიკა.